ეხლა მივმყოფები მე ჩემს საფუტკრეში და გაჩვენებთ თუ რას ნიშნავს მარაგების დაცარიელება ჩარჩოზე. აი ჩარჩო. მარაგები სადაც გამოცარიელდა, დედამ დადო კვერცხი ორივე მხარეს. და უკანა მხარე, რასაც ვამბობდი ჩემს ვიდეოებში, ზურგის მხარეს, კის ზურგის მხარეს, აი მარაგები ისევ არის. ეხლა კარგი ამინდებია ჩვენთან, რამოდენიმე დღიანი ჩავარდნით. მე ამ ჩარჩოებს უბრალოდ ჩემოაბრუნებ. მარაგებს გადავიტან საფრენის მხარეს მორიგეობით და მათ ისევ გაუჩნდებათ საკვები სკაში და გააგრძელებენ გამოზამთრებასაც და სკებში არსებული ბარტყის, ჩარჩოებზე არსებული ბარტყის გამოკვებასაც. ფუტკარი ძალიან კარგად გამოიყურება, არაფერი პრობლემა არ აქვს. და სულ რამოდენიმე დღეში ჩვენ დავიწყებთ საგაზაფხულო სამუშაოებს ჩვენ საფუტკრეში და ავტომატურად დავიწყებთ მკურნალობას.